ში და არეულობა, მაგრამ არეულობა სკამებისთვის და არც ერთი პლანი უნდა დავამთავრო აუცილებლად, იმიტომ რომ მოდიშვიდე დავამთავრე. არა, კი, არა, ერთი წამი ამას დავამთავრებ და ვიტყვი. არც ერთი ფლანგი ბიძინა ივანიშვილისთვის მისაღები არ არის. არც კვირიკაშვილია მისაღები, რომლის გარშემო ძველი ფლანგი, ასე თქვა, ძველი ხალხი ეხლა შეიკრიბა, თორე კვირიკაშვილმა კი არ შეკრიბა. ის ისეთი უნიათოა, ამ ხალხსაც ვერ შეკრიბა და უბრალოდ აიძულა სიტუაციამ, რომ შეიკრიბა, მაგრამ კვირიკაშვილი ბიძინა ივანიშვილისთვის არის მოსახსნელი, ანუ იცის რომ უნდა მოხსნას, მაგრამ ვისი ჩაანაცოს არის ის, იმიტომ რომ ის კანდიდატურები, ვინც აქამდე სახელდებოდა, მიუღებელია მათ შორის დასავლეთისთვის, იმიტომ რომ იციან, რომ ეს პირდაპირ, ასე ვთქვათ, მარიონეტები არიან. მეორე მხრივ, კალაძის გაძლიერებას, რომელმაც იძიმ ივანიშვილისგან დამოუკიდებლად გასულ წელს არჩევნებში გამარჯვება მოიპოვა, ის არ დაუშვებს არც ერთ შემთხვევაში, ესეც მიუღებელია. ასე რომ საკმაოდ სერიოზულ კრიზისულ სიტუაციაში იყო და მთავარი, საქართველოს არ აქვს რეფორმების ახალი განრიგი და ამიტომ ხდება ეს ყველა. თქვენ რჩებით და მეორე ბლოკში კიდევ მოვხვდებით შესაძლებლობა. გამარჯობა, ბატონო დავით.